Ey, da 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 di di da da da. Ciao. Oh, Brandy, me na mudi momikalits, ma akhla shqau. Spicho. Da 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 di di da da da. Ay khatsan. Utsnor khaset avjik. Kho kharps mghami ro egit khaset avjiki da ay khla rogorski daiqo. Egreve gamakhsenda is da kommentarebuli ro isetis autizmis shetavebi gminda kideo ra da ra didi da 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 o da egreve gamakh egreve damart da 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 didi da da bicho debilizmi ar egar let's go mogisalmu zarmogidgent a ligis modeno split this videos regard versus the distoy sindra გამოიწერეთ და ალაიქეთ. არ მაინტერესებს, გამოიწერეთ და ალაიქეთ. 4000-ზე რა ვერავეთი ძმაო. 65 ადამიანი არა ხარ თქვენ დალოცვილებო. აბა მოწმოწმინი წაიღეს, როგორ დავამიუთ, სად არის? ჩატს დავამიუთ, ამას და ვინც უპასუხებს იმასაც. აა ზამბოლ მიდლენს მოუხში. ენი მოტყნა ძმა, იმენა აი იმა იმოიც ლეპლანკი დავინა. ა ლეპლანკი ოფსია. მე სულ სინდრას რატო ეთამაშები რა ხდება ეს არის რა ქვია აუ რაღაც უნდა დამოვიწყდა აუ ზაზამ ბიჭო რა кай სერიალი გადაიღო ზაზას ახლა და ბავშვობაში უიჭველი რა ეს შტკავობდნენ როგორ ესეც ზაზა მოგიჯვი გზაგზა და ეგეც რაღაცები აა ნასუს გეიმპლეია რა, უბრალოდ ნასუსი უფრო კარგად სკალირდება ადზე ვიდრე ეს იმაზე. ოჩახ სინდრ და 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 და. ბიჭო თან აი დამოღამებული მოკ როგორც კი სინჯეს თამაშო, მაშინ ვეთამაშები სუ სინდრებს, მოიც ზიარ ჩოკო. ახნახ როგორ მოდის, ნახნახ, ეს განდილა. ოკეი, ჯეისი, სრულ ხო. რომელ აიმე, აიმე კენონი კე. და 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 დი დი. შეხინა მკენონის აღება შენი. ამიღე ხავტუები. აი ეს გამერტყა. ხო შეიძლებაოდა შენ 60-ლე, შენ მაგარი ჯოხი ხარ, მეც მაგარი ჯოხი ჯოხობთ. იმენა მე და სინდრაი ჯოხობთ. უი. ხო, თავი არის ყოველთვის იმენა შეინახოთ და აი იმენ გასტაკოთ. ფარმის მნიშვნელოვანი. პროს კენონი უნდა აიღოთ ხოლმე, მე არ მომბაძოთ. კენონის აღებაში მე არ მომბაძოთ. უიჭველთან. აი კენონი როგორ გაიმაზეც ძმა. უკეთესი აი მე, ბევრი კაცი მოდის. ლაფინ. და რა რი რი და. და არ მაქვს ვიჟენი შეჭი. Араушос, араушос, მე დაუძლებ, უძლებ, უძლებ. ეს არა, რას უძლებ, რა. აი, მე რამდენი ხარ? აა, კნა. აი, მე რა, ცუდი ვარ ღმერთო, რა, ცუდი ვარ ღმერთო. ყველა ქიუ გაუმაზეს საერთოდ. არაუშოს დაგიგილი იყო. იქნებ როგორ უნდა გაიმართულ თავი როცა სამაში არის, მაგრამ მაინც უნდა რაღაც დაგიგმილი იყო. ჩვენ ვაგრძნობინეთ მათ რომ და არ არის რი და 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 ჩვენ ვაგრძნობინეთ მათ რომ ეს ყველაფერი გაცვლილი იყო, აი გონებაში იყო ჩაწერილი. რა ვსწავლე ფარმში ვიგებთ, მე რა როი მის ფორტუნა. კილებია. ძალიან დიდი ხანი ვიჩხობეთ ძალიან early game-ში, არ გამისწორდა.
ანუ ტანკეს ლეონა ტანკე მაგრამ ჩემი ფეხები ბოლოს მაინც და აი მე ნე თუ სინდრაც მა აა ოკეი გრეის ია ვერ ნე კიდეც მაშინ კი არადგები მაგას ლეინზე ო ასისტები მაქვს რა ჩემ მიდლეინი ყოველ ცეგრი გამოიყო მე როცა მიდლეინს თავთავშავ ასისტებსაც მამე ორ მიდლეინერი არ მჭirdება დემეიჯი არავისგან არაფრისგან მე არ სკილები არ მინდა არაფერი მსგავსი მთავარი ასისტები მქონდა ო რონაში მაქვს რეზოლუცია იმიტომ რომ ეს ბარს დემესი დემეიჯი რამენაირად ოჩახ ვაი მე მოხდა ბიურივე მოხდა ოკეი ცენტრა ჩემ უძბავ ვიგორდა მთავრდება კარგად ჩემთვის აკეთ კიდე ა ბიჭო ჯამში საკაიფო ოპები გქონდა რა ე რა გასამოდის დაკევი არა გქონდა ავტოს მივაყოლე რა კაი ესკეიპია ბიჭო ეგეს რა არის აი რა გამელე დაი აი კი გაგამოშოთო შეუბედო შენ და დარარირი და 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 არა აკვე აკვე ეს რაღაცა ბონკ სენდა სილოს მომფუშოს მარა ნუ როს უკაც რაღაც მარა მომფუშე რა გინდათ მაგრამ ეხლა მე მომფუშლად გამოვიყურები და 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 უჩხობოთო დრეიგზეო აგე აუა თისლი ვარდი დავდე ხო იმენა დალარირი დალარა დავდე ვარდი კი რაღაც მ ამაზე არ ვსაკავ არ მოგეხმარებ გამომწავა რაღაც მიდლეინზე ვერ მეფუშებ. ქენონი შედის ტაუერში, მე არ შევდივარ ტაუერში და ესე. აქ შეგვიძლია ეს ნიუნი ავიღოთ. შეგვიძლია ესენი ის გავფუშოთ, გავსტანოთ. ოკეი, ორი სტაკი ავიღოთ. ო სინდრა გეხვეწები, აი ეს W ტემუდან გაგცმა. და თუ რომელია? ო სინდრა აშკარად ფორმში გავს. არა ბიჭო, აგინა ფორმში უკვე სინდრას მე. ეს ანაირად ასდა. ანუ რა ვიულტე თუ გაკ? Nice. ეგა ჩვენი 400. მადლობა, კიდე გაფარმიში. დარჩიში ჩიმე სენსის აღებ. იმენ არ მევასებ. ანუ ფერატო წაიო ჩემო ჯინგლერმა. ეხო მამალ რამდე უმიცე გამოვა. აი მე. არა აქ უნდა გადავიდე მე ახლა. უილორჩი. არჩი ეს სინდრა თამა მაქსიმალურ ჩემპიონს. რატო ძმა? გაფარმე შენც რა. აი მე საოწო რო არ დავმოშო და მოვიდა უკვე ბურთ დავინახე. ადის როლა იმენ კალად ბურთელი პოსლენს. ავედით 84 სტაკი გვაქვს. ჯამში გვაქვს რამდენი აპი გვაქვს? ზოგულ გრეის ჯამში გვაქვს 167 სტაკი. რა ტანკი ლეონა. ნაჩვენ რა იტიმებს ეს დაუნშოტებს ხო? ვეივს დაიჭი. აუ, რეინჯი. ბუნკ. შენ 80. ბიჭო ეს ბურთებს ნუ მითამაშე ბურთებს მა. ანა ხო როგორ არ შეფუჩო. რა თქვა ნა ვეივი?
აჰა, ეს კაია ძალიან. რო აღარ დავამშოთო. არა, აგე, დავამშოთო. ამასაც. ახლა გეჭირო სკენონ ვეიუშიჩი. გეჭი. ამ პალო. დარარარირირა. ოჯეის გაგდებული ყავს ეს ლებლანკის ეს გამოანშოტებს სამხელში ხალხო. აი, როგორ გამოანშოტებს, იცი? პონკ. მაშინი რატო შე მეც კენონს ის წავიღო. აი, მოხვედრო და რა. ოკეი. წინ დღეს აღარ გაგშიჩი, მან აღარ გაგ. ხანუნა გადახვი. მე მეორე მანდა მაგ. ამას გავფუშო, ერთ გავსტანა ამ ვერს. პონკ. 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 დარარირიდა. 47.83. პონკ. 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 აკუნა გადასულიყავი, მაგრამ აი არა. დერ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 
Benim şeyim mi etsiz mi? Etsiz. Oh. İdik ay gama flashine. Story harbi sıradan mert. Yüüüü meyram deni gıldım konuyu da harbi. Cemile ga gavac ama kres da avuç. İspik sesmele yuvar ama pek sesmele sa avuç. Ona gavac ama. Erik var ama muhvar ya. Ama tene bir şey. Flashine. Gavaca greyus mu? Onki sikilebi aio, ex greyus gamintos. Kiuşiç. Şors var greyus tma. Oy, ne oxlede var ki xud. Ay me, gide kai bani made, store xoga gine pti. Palestine alde distras. Da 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 da. Ah, bu joyum üstte ki tam bir gomes reyimin san sarakatsi uzunç. Saması, uğrası, tutkutu. Oh, işte. Tutukhan şiga istek yap. Ah, fuck, okey, okey, ama on shot edeyim yaps. Ne ya, o sindra. Ay, meri raunda, ay, meri raunda, ke tutsmo bas kapitse. Ay, kenon is ağı bas, misi, misi narşik barçi. Edit. Ona mı huydu? Yeğe geldi dedi. Oklayım babam çoğuyla. Uuuu. Ama ben kaçayım greves body şeyim ama bana benim de alo var mamusuleli. Hangi tavo evri ma kasarebi. Yeni kavik argas. Su is kloni yok da sam ne bitim olmuş. Kutası 430'da 80'de uresi 30'da uri uresi asutsi. Bir risk lazı atutsi diye gel let's go pirol tavo evri. Nice nice nice. Joğaz kay hasetse var. Ara dresam sukurşu ediyor. Ses tavır sonra bu kay has. Bonk. Ya David Smau. Ya David itse David Riot Ludens Kompanyoni. Ara is ki de Ludens Kompanyoni. David Riot Ludens Kompanyoni. Mag istedats. Tu rakvi ha? Ludens Kompanyoni. Ludens Kompanyoni. Ludens makats David Riot. Ոտ այն իրատո մեկ ուներ ու իգեպ դա նու բրենդի կոս է կայի աձան ջեիս թավերի գակ, իրոլ թավեր մեկավի տան է, սինդրասակ էխլ լուտենս կոմպանիոնի այդ ուվիլի, այսաց ավի դա էրթի էգա ասա ինտերես Oyun zekil yer mi içse tıra?
უფ, აი ძალიან სწორედ მოხდა დარწმუნი მე ტრაკეტკი. და და და. I'm controllers, იმენა. ვიღუნები რო ავიღო, ვერ ავიღე. 150 სტაკი, შეიძლება არა, კაი სტაკი, მაგრამ კი ვიგებ რა. მე ვიგებ. აა, არ მინდა ყავ კონდეს 250-ზე ვაგებდი, მე ჩემ 150-ს ვიგებ. კენონ გავმასე, მეორე კენონ. ნა, დაჭ. არა, ეგაი. ე, მეც მექნება მალე გაიწივი და მერე ნახე შენ. ვან 4 კაცია მიდლეინს. რა იყო თაფლიუსი დედა. ეცა ფარმი. ეგა დანარჩენ თქვენი. ვან გოლდი მაკლია. ჩემო რა? მე ყველაფერი აოცილის. აუ შუბლში ეგრევე ნუ შეცით მამაც კაი აი არ დამწო რედბა ფუ არ დამწო თუ შენ სადა ჩემი 21 ეჭ პროფილის გაცა და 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 რიდა და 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 რიდა და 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 რიდა სკეჰი აა 17 წუთი ორი ტრეიკი გამოუქნებელი ინტიბრენდ უცნაურად კომპეზური ჯეი ხაიხებს უარა კინტრედი კიდე უუუუ ენდო დარწმუნებულ პოს და მოსააჭინო დაიპარსება თუ არა ლეონა ავიღებ თუ არა სტაკებს დაცურება თუ არა აითიმის პასი და უტავს თუ არა კიდევ ერთხელ მის ფონტუნა ესე გემ მის ფონტუნა რა არის ძმა მის ფონტუნა ესე გემ ზოგჯერ წვერები იმაშურა მე დავა და აი მას კარგად ვერ ვაკ არებზე მიგაგუნებ არა მე აქედან ამდგომია რა რატო იმიტომ რომ ონლაინ თამაშები არ პაუზდებ ვერ დააპაუზ რატო დააპაუზ ორი ნუ ხვდები მე what the fuck ბუნდებს რატო ის უი ორი მაგარი ყლები ვარ ცენტრალ გეცნობს მაგრამ fuck და დი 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 და აა რამდენი მესროლიც ძმა იმენა ორა პატონია მე ვინა იყო ილი ეს რატო თამაშობს counters 1-1 რატო წერტილოვანი დამეჯი აქვს იმას რა ესთან ლეონას იმენა არაფერს არაკლებს არაფერს დიდებით ვერ გაtildeები 413 აპია მას დამოტებული რა ბოდონი ეხლა ჯეის შეიბრაცება ну а ребята тут там можно крести сайт вообще я не вот так олдес ай мне როგორი damn как я фреши его пичу джейс ჯუ ჩვენი თაური გოკასაღები ჩვენ როგორ გაინტერესებს აქ სტაკები ისედაც გვაქვს. ой სამი აპი მოიმა და ეხა ქენა. ერთ 4 აპი მოიმა და ქენა და ვიკარო. 4 მომატებ და 2 მომატებ. 4 მომატებ და ქენა. კარგი ჩხუბეთ. ან შორიდან ჩხუბო ჩემო. დერერერიდა დერერერიდა
რომელიმე ვასწრებ OJ-ს. გიხვეწები მათ. მოდი მოდი ეგ Sky Drake-ია. როჭი პინა. ახალ სკინი რა მოუშვეს, კიდე სპელები რო არუჩას. იმენა ტრაკობაა ძმაო. ე ბიჭო. ა დამიტო. ოკეი. ახლა მეც თუ გამოფარმინებ რომეს რობოტონია ვაწყო. უი, მოკითხა ისტანა. ვიჟენი ქონდა? ახლა დამაკლო, ეს ნახე. ისწავლე, ის უსწავლე ბიჭო. ე ნუ შეგვეცეთ მეც. აღარ არიან უკვე მოკლეს შეჩი. Sind ist LeBlanc ja Name was LeBlanc ja. Und ist Teleporter. Teleparkeri. Ach das ist schon ein Schüdobit. Oh, dann denn ja ganz egal. ახა ჩვენ უკვე გვზნობთ, რომ ჩვენ დანა პოსტანკი. კიდე ყავთ ასასინი. მაგი. წარ. ის დაინერ, ბიჭო, არ დაიბო. 30 30%. არ ვიცი რა, მაგრამ ეს მოკლე 20 გოლ 15 გოლ მოკლე და ველოდები აქ. ასურენ თხორ დააფრინეს ძმა. თითქმის სოული გვაქვს და მე ასინები ვარ გაგვამოშოდება. რა ასურენ ძმა, შენ ხორ სურენ დიმინა. მიდლენი გატანილია, ბოტლენს არავინ არ ფიქრობს, თორე ეს თამაში. მაგრამ მე სიტყლები ხარ შეიძლება დავაგო. რა? ნედარერიდი და რა რა. Fuck. I was swallowing your soul. Don't swallow anymore, bro. An ally has been slain. How did I manage that? What the fuck? Small allies. Shit minionebo. Now then auto small strip. Golfson is my inhibitor. Your team has destroyed Oof. Destroyed a turret. An enemy has been slain. It comes to me. Your turret has been destroyed. Shut down. Your team has destroyed an inhibitor. არ ვიცი რა თქმასი, მაგრამ რაღაცნაირად უფრო მეტი დამეჯი მაქვს რაც უკმასი. Bonk bonk Oh, ich bitte alle wieder hier. Der Jace ist mit dem Damage Tower. Der Naira. Stacking prey again. Vaime. Ulti gault, Ochava. Ara ushu shechi, mais ულტიერ კლონი გაულდა. თითქმის 800 აპე.
აქ სოულია უკვე საკუთში. სპორტონა საგზავნო ბევრი ბიჭო ეს ლაიფსტაილ მისპორტონა ბილდი გააჯმეინეთ რა იმენ არაკლდება ძმა ნგარი ჩვენ ვერ დააბუშავ ამ ლეინს ია ვარდი დაცა აა იუენ სეფა იუჰუ ისა აჰა ჩვენ კიდე გამომაზ ვიც დავინახე ხმალე უნდა ვაი მე ნახევარზეც არ აყავთ ბარონი აიღეთ სანამ მოგეთყნათ პატრონი ვაი მე ტრისანა რა ყლეობა ურღადო ვაი რა ყლე ტრისანა უჟენი არ მქონდა აქ გავაყოლოთ ეს. ყოლე ფლანკი მოდის იქიდან. ისე შემოხდება. Shut down. ერთ სამ. აიმე. გორონი, იმიტომ რომ ეგოტესთან არ ლუტყავ. ის ვეღარ დავინახე რომ ის პორტუნას წავკლავდი მან. ნა, სინდრას ვაკილე, გაიმ სინდრას აქ ვაკილე, მე მაგ სამი რა ხდება ძმა. არა, ვიცი რა ხდება, ყლეები ხართ. ემთ იმის რუსები. მე ხავ უჭე პოლონურად რაღაცებს წერენ, მიუთი რომ იდეს. აღარ ჩანს, თორე რო ახსნა იმენა. პინს ბურგა ძმაო ისა. Don't shoot him at Klesa. Чем именно гаутне? ვაჰ ისინი გავიდნენ შერჩი მკლესავით ზუდია იი მე დადარერიდა ამარგე წავაკოთ რა მოგებული ხელია ხალხია ხა იგი მონტაინ სოული ავიღოთ და აი ეს აკროშეთი ჩემი გატანილი ეს ხოთ შურს რო და დახვით ნახე ნიშნულობა მე რომ ლეინზე ვთამაშობ, მე ვიცი რომ თამაშს იგებს, აი მის აპეთქებს. შეიძლება მომისად მოგაჭირდება თავერების გატანა, ხოდა მე ყოველთვის გამაქვს თავერები. ძმაო, ნიშნულობა არ აქვს, საპორტი ვარ ADS, ის ვარ ის. ვინ ჩემი კლევარ და რა კამერია ეს. თამაში გეუნება, აიღე დედა მოტყნული თავერები. უუ, ნაის, ბიჭო, კარგად ტრისტანამ რაღაცა მექანიკი გამოიჩინა. სიუნა საღოლცმა. ვაიმე, ლევარ. ახლა თუ ჩხუბობთ. მე ხო. იარატა. ჩემე ხო. არის ულტი რამდენს ვაკლებ? 2000. სინდრ. აკლერა ვინ არის? ჩემო ძმა. ჯეის 4:11 მოგიტყან 2 dead horse fight god jubira ჯორა ოტყופია რატო გვიპინგა ძმა warface my little oh fuck
ყველა მოიტყნა. ოლე ბლანკ, შენს მაგარი თვალი ხარ ჩემო. გოსტა კომანის გამოია. ერთი წამი. მე ნუ შემომახტების. აუ ბიჭო, იმენ არ წდება ძმა, ეს რა გავაწდინო? გაძრებოთ თავპირი. წამოდი. ეე. ნახ. რებს უყურებ ჩემი თვალე. ანუ ძმა რა კინა, რატომ მეპინგო ტვინი? აიმე. ა 1028 აპი. გორონის გარაჟი. რა დამრჩი. აი ეს დამრჩი, აი. აი ალოცილი მოუტყა. ა 2850 გოლდი. კინდრეს გაძრო თავპირი უკან. მეტი კილი აიღე შენ. თამაში მოიგებ კილებს რო აიღებ. იმენ მოგებული იქნება თამაში. ბიჭო, აი სლებლანკი რო ვარყავდეთ, თან 11 კილს ძალიან კაი იქნებოდა რა. ცხებს კიდე რაღაცას უზავ. მაგრამ ლებლანკი ლეონა ერთად ძალიან იმენა კიბო არის. ციგი 1000 მჭირდება. ბიჭო, ცოტა HP-ს არ მაწყენდა ის ხოთა შურის. ა მე ვიცი რას საუბრობ. აპი მაგ то ყელა იმენა, რა 1000 აპი მაგ. მე და გაისტაკე. აუ, წო მაჯიქრეს ის, ძმაო. კულდაუნია რა მაგ. ნახე 1400 კი ვურტყავ ამეებით, მაგრამ. მოგეთ შენი ფლეში-ფლეშზე. მოდი ულტიმაინს გვესროლე გრეივს იმენა ძმა. აუ იმენ წააგო. ანუ 10 HP-ით გავუშვით ხალხი, ეტი. მოგიტყა. პირველად გამარტყა სტანი 34 წელს და გამომაშვა. ой сейчас магари клеяр ეს აყლეარი ამან ერთი რო გაუტოს ფაიჩი მოიგებს მაგრამ იმენ ყლეზე კურკამან ფალიათი შევა ჩემი ურგებიო ქოთანი ფასაო ნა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 ნ
აი ჭები არიან იმენა. უფრო სწორ ხაზე ერბინიშეთ. შენ არ გიღერცოს პრავის გამოს ჩაბარები. ზიგზაგს ვერ გაცდე, მოგტყნია პატრონი. უჟენია რა. როგორ შეიძლება რომ ესეთი ყლე დემეჯი ქონდეს ჯეის ბიჭო ვერ ვიკებ. უფ, წესით ბრენდმა იქ დახოცა იქ ხალხი. ბიჭო მიიღმა, შიტ. იმ ინტერესთან ბურჯღალო ხარ ძმა. ახლა ხელ დემეჯი ქარდა. მოკავ შიტ. არ იმას რომ ხელ დემეჯი.
Baron Dogs. Ha, Dogs. Ezra Dogs to uzaxes imi. Okitqa. Ekho qolis down shot deba igre va. Ну, здесь шубл трата шедин ხალხი, ჩემი ბრალი ალბათ. Ара, вот говорю, да на бузер позиции ставикаве барон. Ай, ан позиции ставикаве. Ну, есть там инахаве, мойц. Айк-айктар там инахаве. Айк-тот, айкар там инахаве. Эха, ано, эс цамуле, вочу, мара вижени аки так, машина аки туна дал, мойц. Ага. Вици ром акитар вижен, деда моткун, мацаде. რა ჩემი ყლედა უფორსო მოცა აქეთ წამული. აი, არ გინდა ცნუ გინდაც, ანუ. ხა დაწერს რა. აი, ამ ყლევას დაწერს რა. Gazura patronsa. Blend gadaqule, ulti gadaqule shechi. Blend gad. Gmertu dedebul khalkhu. Assassini agaraqa, khalkhu. U u blend mega, blend, sodi qovi blend. Ay miraqlede magic. Sira zaglia. კაი ბიჭებო, თქვენ ადგილად დავასრულებდი ამ რაღაცა წარმოუდგენელ სახის პონადას. ამ ამს ხო ვიწერეს თვალების ტკივილს და რაღაც თქვენც უნდა დაგაცალოთ თვალების ტკივილს. GG's, GG's. ა და ჩემ ყლას დაამცავრებთ. აი მე ურტყითო შეჩი აი თორიტები აი მე ყველაფერი აცილა მე თო ო გაიყო ძალიან გაიყო აი ბრენდ სანტა კენზრა აი სანტა კენზრა აი სანტა კენზრა ეს შედიოთ ეგარ ეხა დავდიქით დავდიქით ბარონს ბარონს დავდიქით ეხა წამოვარ ბარონზე სენტრა მის პოტენციალს რაღაც ვერია ახლა ბარონ ბარონია ბარონ ბარონია აი ხაი დოტკე აი ხნა დავიმალოთ აი ხნა პარტი აა ვალაფერი რატო აი ამე შეხა აი გავედი გამოდო იმ ტყაპანში. ეგარ ძმო. უნდა კიდე მაგ 1063 დემეჯი. 63 დაბა. ეს ვიგარ სმარტფონს. რა სმარტფონს შეჩა ამჟი აი რა თუნა მაგას მაგას უნდა აზროვნება. შენ ყველა დავკოცეს და იქ ერთი კაცი როყოთ რომ ძვირს დააქლიერებს სამი რომ აი მო ბარონი. Ne dedik bu çıkışı değil ödü. Ekre et aşağı. O ay smartphone. Emel alsara or gatsile bu. Ra smartphone. Gay gek şe sayit digas. Es nach, es nach, es nach. Es nach. Eee!
აუ ბიჭო. აიღო ტანკი შეჭი. გამოიწერეთ და ლაიქეთ და კომენტარით. აუდ. არა მოიცმენ სანამ წავალ. რაციულად ხალხო. ნახოთ დემეიჯები, ჰონორები, რაღაცები. კარჩი ვაჰონორებს. არავის არ ვაჰონორებს. ლებლანკს ვაჰონორებს. რომელი ლებაი? ლებლანკს ვაჰონორებს. ინერეთ ცუდი იყო, ესენი ცუდი იყო. მეც არავის არ ვაჰონორებს. ვინც კარგი იყო, იმას და ვაჰონორებს. ლებლანკს თავისთავად საკეთებს. პრომოუტეთ შენს. აე! ნაის. დარჩენ ძაღლები იყვნენ ყველა. დავით, ერთი ჰონორი მომივიდა.